და ვნახო რა უკუ კავშირი გვაქვს. ანუ კი მადლობა რომ პირველად მიხარ და მახარე. სალამი, სალამი, ძმა ლამაზებო და ძვირფასებო. როგორ ხართ? დიდი ხანია არ ქონია ჩართვა. ძალიან კარგი. ნოუთბუქით მინდოდა ჩამერთო, მაგრამ სიმკნეტი მოკეთ ამ каранტინის დროს ძალიან ცუდად მუშაობს და გაითიშა და მაგიტომ შემოვედი ტელეფონით. თავიდან. აი ჩემი გოგოებიც შემოვიდნენ, ჩემთან არიან, მიხარია ჩემო გოგოებო. აბა როგორ ხართ, რაშობით, მომენატრე ჩვენი ერთობლივი ეს ლექციები, ჩართვები, სემინარები, პროგრამები. მოკეთდან ისეთი დაკავებულ რეჟიმში ვარ. ხანსად მიწვევენ ხოლმე ფსიქოლოგიური თემებით. და მეც ჩემი რაღაც საქმეები მაქვს ესე განვითარებისკენ, პიროვნული განვითარებისკენ, სულიერისკენ მიმართული და რაღაც თავის საფეხურები ხომ აქვს და მეც ჩემს აი პიროვნულ მასში ვარ ჩატვირთული, ასე ვთქვათ, ჩაძირული და მუშაობ. და პარალელურად სხვადასხვა პროექტები მაქვს ხოლმე, ან მიწვევები და ამიტომაც ჯერჯერობით შეჩერებული მაქვს რამის წამოწყება, პროგრამების მეც მომენატრეთ და ხატია მეც ნან და ჯერჯერობით იმდენად აი შინგნით მაქვს ეს სამუშაო, ასე ვთქვათ, ჩემში და ნუ რაღაც სხვადასხვა მიმართულებით მაქვს, რა თქმა უნდა, დამატებით. თქვენ ხედავთ ხოლმე ჩემს აქტიურობას, ვიც პირად გვერდზე მყავს სტუდენტებთან მაქვს ხოლმე ჩართვები. ახალგაზრდები ძალიან დაინტერესებულები არიან ზუსტად აი ამ თანამედროვე ფსიქოლოგიური ტექნოლოგიებით, რომ გაიმჯობესონ ცხოვრების ხარისხი. მაია ძვირფასა, გამარჯობა, ჩემო ლამაზებო და მშვენიერებო. და კიდევ რაღაცები არის, რომ ვთქვათ, ყურადღება მაქვს და ჯერჯერობით აი ძალიან მინდა წამოვიწყო რაღაცა კაი პროგრამა, მაგრამ დრო მინდა რომ მქონდეს შესაფერისი, რომ აი ეს ენერგიაც მეყოს ყველაფერზე და ყურადღებაც რომ აი ჩვენი პროგრამისასაც დავიწყებთ. ძალიან კარგი იდეები მაქვს, ძალიან კარგი პროგრამები მაქვს, საერთოდ იდეაში რომ უნდა ჩავატარო ისეთი რაც ვთქვათ, ну, ჩემებური, ასე კი, რა მესმის, რომ გამარჯობა ზირფასა, მესმის, რომ ძალიან ბევრი პროგრამას ძალიან, ну, თქვენ სხვადასხვა ესე იგი ფსიქოლოგებს, კოუჩებს უსმენთ, მაგრამ ყველა ხო თავის ინდივიდუალურად ამზადებს და უყურებს ყველა საკითხს, ხო? და მეც ჩემებური, ესე ვთქვათ, სხვანაირად მაქვს დამუშავებული ჩემი საკითხები და რა თქმა უნდა, თქვენ ეს გამოგიცდეთ და იცით რამდენად ექსკლუზიური და ინოვაციურია ხოლმე ჩემი გაგება მიმართ, ხო? და ამიტომ ვფიქრობ, რომ ну რაც პროგრამებიც მაქვს იდეაში, ყველასთვის საინტერესოა და ყველასთვის მნიშვნელოვანია და ზუსტად იმ კუთხით და იმ ჭრილში მინდა რომ გავაკეთო, რომ ზუსტად აი იმ ადამიანს ზუსტი დახმარება გაუწიოს. იაკო, მოგესალმები. ზუსტად რომ ვიცი, რომ აი ამ თემაში რა ადამიანმა რა მხრივ უნდა იმუშაოს, რას უნდა მიაქციოს ყურადღება, რა უშლის ხელს, ხო ეს ხო ჩემებური დასკვნები მაქვს ხოლმე, ასე ვთქვათ, გამოტანილი დაკვირვებით, ცხოვრებისადმი, ჩემი პრაქტიკის, სხვა ადამიანების, როდესაც ვაკვირდები მათი პრაქტიკისგან გამომდინარე, როდესაც მუშაობის პროცესში მე ხო ვაკვირდებია ის როგორ ეს როგორ და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, კარგი პროგრამები მაქვს იდეაში, მაგრამ ჯერ არ ვიცი როგორ როდის ვთქვა დავგეგმავ და სანამ დავგეგმავ მინდა რომ ვთქვა მოგცეთ ესეთი დღევანდელი ლაივით мотиваცია გაგაძლიეროთ იმისათვის რომ კარგად იყოთ, ჯამრთელები იყოთ, ახალგაზრდები იყოთ და ლამაზები იყოთ. და როდესაც ახლა გადავალ ჩემს თემაზე, ჩემს თემაზე გადავალ
მნიშვნელოვან თემაზე, რაც დღეს წამოვიწყე. ყველა ქალისთვის არის მნიშვნელოვანი ეს ჯანმრთელ, ანუ ყველა ადამიანისთვის რა მნიშვნელობა აქვს, ეს ქალსი და ქალი იქნებოდ მამაკაცი თუ ბავშვი, ყველასთვის მნიშვნელოვანია, მაგრამ მე თვითონ თქვა ეს ენერგეტიკული პრაქტიკები, რასაც ქვია, ქალის ძალიან მნიშვნელოვანია. მოგესალმებით ძირფასო ნონა. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ როდესაც თქვა ცხოვრება არის სხვადასხვა სირთულებს გვიგზავნის, სხვადასხვა მოვლენებს გვიგზავნის. რა თქმა უნდა, ჩვენ იმაზე ვმუშაობთ, რომ პოზიტიური მეტი იყოს ჩვენ ცხოვრებაში, მაგრამ ნუ ცხოვრება ისე ამოწყობილი იმისთვის, რომ განვითარდეთ, რაღაცები პოზიტივიც მოდის, რაღაცა ნეგატივებიც მოდის, იმისათვის, რომ დავინახოთ ჩვენი სისუსტე და გამოვიდეთ ამ სიტუაციიდან მაქსიმალურად სასარგებლო რო იყოს ჩვენთვის და მომგებიანი, ანუ ტრანსფორმაცია განვიცადოთ, ხო? და გავიგოთ, რომ რა უნდა შევცვალოთ. ეს ნეგატივები ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი განვითარებისთვის. მაგრამ მიუხედავად ამისა, რომ მნიშვნელოვანია ეს ნეგატიური მოვლენები და რთული ამოცანები ჩვენ ცხოვრებაში, ზოგჯერ ხდება, რომ დამოუკიდებლად ადამიანი, ზოგჯერ კი ძალიან ხშირად ადამიანი იჭედება ხოლმე ემოციებში, ფიქრებში, მით უმეტეს ეს ეხება ქალსა და მამაკაც შორის ურთიერთობას, ხო? აი ამ ჭრილში განვიხილავ დღეს, როგორ მომნატრებიაო, ძალიან მიხარია, რომ აი ესე შევიკრიბეთ ყველა ერთად ვართ და მეც მომენატრეთ, ძალიან შემოკარგებო. და ძალიან მნიშვნელოვანია, აი, როდესაც აი ამ ხრი გავიხილავ დღეს ახალგაზრდობას, სილამაზეს და ჯანმრთელობას პირდაპირ პირად ურთიერთობის ჭრილში, როდესაც ვთქვათ, ოჯახია, თუნდაც შეყვარებულია, თუნდაც ცალმხრივი სიყვარულია და აქვს რაღაცა გრძნობა ერთი მეორის მიმართ, ხო? ну ანუ არ აქვს მნიშვნელობა ქალი იქნება თუ მამაკაცი, უბრალოდ ჩვენ ხა გვყავს აქ უმრავლესობა ქალები არიან და ვისაუბრებ, ну მამაკაცებიც არიან ძალიან ბევრი დამატებული, მაგრამ ანუ რადგანაც უმრავლესობა ვართ ქალები, ქალების ანუ ქალებს მიუმართავ და ქალების ინტერ ანუ ქალების გადმოსახედიდან ვისაუბრებ, ცდილს წარმოვთქვი. ესე იგი, უყურეთ, ჩვენი ჯანმრთელობა, ახალგაზრდობა და სილამაზე არის დამოკიდებული ჩვენს ემოციებზე, ჩვენს ფიქრებზე, ჩვენს გრძნობებზე, ჩვენს თუ ვთქვათ მამაკაცის მიმართ, თუნდაც მეუღლე იქნება, თუნდაც შეყვარებული იქნება, რა სტატუსიცაც არ უნდა იყოს, აქვს რა თქმა უნდა ცხოვრებაში რა ყოველფერი ისე არ ხდება, როგორც ჩვენ გვინდა, ხო, რაღაცა მოლოდინები ექმნება ქალს და ამ შემთხვევაში თუნდაც მამაკაცაც ქალის მიმართ, ანუ ერთმანეთის მიმართ მოლოდინები ექმნება. როდესაც ეს მოლოდინები არ მართლდება ხოლმე, ანუ ჩვენ თვითონ ვქმნით ამ მოლოდინებს, ხო? შემდეგ უჩდება ქალს წენა, ну თუ კონფლიქტი კი ხდება ამ წელს შორის, რა თქმა უნდა, ეს კიდე მეტი აგრესია და ანუ მამაკაცისგან მიმართული, თუნდაც ის აგრესია ის სიბრაზე ქალზე აისახება, ხო? ან ილონა, ძალიან კარგით, რომ ვაქართ, მოგესალმებით. და ეს ყველაფერი არის ჩვენი ურთიერთქმედება, ჩვენი ემოციები. თუ თქვა დადებითად და სიყვარულით უზიარებთ ერთმანეთს და დადებითი ემოციებს უზიარებთ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენ გვავსებს, გვახარებს, ვწყინავთ, ხო? მაგრამ თუ თქვა არ არის რაღაცა ისე, როგორც ჩვენ გვინდა და ქალზე წინა, პირდაპირ ეს ემოცია სხეულს არ ტყავს, აი შინაგანად. და პირდაპირ რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და სათუთია და რაც არის ქალის ზალა, ეს არის საშოს საშო თვითონ, ხო? ეს მუცლის არეში, ინტიმური ზონა. და რო უკვირდები ხოლმე, ზოგმა ზოგი უყურებს, რომ ნუ ყოველს მე არ მჭირდება ვიღაც, ანუ არიან ადამიანები რო ჭირდებათ, ესე რო ესმით, ზოგი ადამიანი ხო არის, ესე არიან, ხო? ყველა ქალს ჭირდება დამიჯეროთ, იმიტომ რომ არ ხდება ყოველფერი ისე კარაქივით, როგორი კარგი სიყვარულიც არ უნდა გქონდეს. ემოცია ასე თუ ისე ყველა ქალს აქვს, ხო? და ყოველთვის ამაზე უნდა ზრუნავდეს, როგორ გათავისუფდეს, როგორ გასუფთავს თავისი ენერგეტიკა, თავისი სხეული, იმიტომ რომ ეს ემოცია, ვთქვა, ეს აგრესია იქნება, ეს სიბრაზე იქნება, ეს წენა იქნება. დამიჯერეთ, ყველა ეს განცდები სხეულზე აისახება, სახის კანზე აისახება, სხეულის თითოეულ ორგანოზე, უჯრედები იწყება ზუსტად ჩაფშვა, ასეც ქვია, და აი
მოწყენილი რო ხდება და შემდეგ თქვენ დააკვირდებით, როდესაც რაღაცა გეწყინათან გაბრაზდით, სხეული როგორ მდგომარეობაშია. ამ დროს რა არის მნიშვნელოვანი, რომ უბრალოდ ამ ემოციისგან გაიარო, გაღიარო და გათავისუფლდე და უბრალოდ გაიაზრო, გააცნობიერო და ამაში ეს ენერგეტიკული პრაქტიკები ძალიან იხმარება ადამიანს, რომ გათავისუფლდეს აი იმ ნეგატიური ემოციისგან, რაც თქვა მიიღო დარტყმასავით ურთიერთობიდან, ხო? ცუდი გაბრაზება ვიციო. გაბრაზებაც ასევე ნუ ყველამ ვიცით, ყველას მე არ გეგონოთ რომ ემოცია არ მაქვს. ყველა ადამიანს ემოცია აქვს, ხო? თავისებურად და ეს ღმერთმა ის იმიტომ შექმნა, ესე რომ ემოციები გქონდეს. უბრალოდ ზოგჯერ არის რომ ძალიან მოჭარბებული აქ ადამიანს და ის თვითონვე ავნებს თავის თავს, თუ თავის თავს არ ავნებს, წარმოიდგინეთ, ეხა შემოგარგო რომ შენ გაწუხებს და მე მიდიხარ და ეტაკები სხვას, ის სხვას, ის სხვას და ესე ჯაჭურად, ასე ვთქვათ, ვრცელდება ეს, ხო? და მე შეიძლება უკანაც დაგიბრუნდეს, იმიტომ რომ ეგეც დაბინძურებაა, რომ ვთქვათ, შენ ვერ გაუნკლავდე შენს ემოციას და სხვაზე გადაანთხიე, ესე ვთქვათ, ჭყალებში და უხეშად და ის ადამიანი და ანუ დაასუსტე, იმიტომ რომ ვირუსივით არის, ხო, ესეთი დაფრი ემოცია. მითუმეტეს, როდესაც წყინს და ბრაზდება მამაკაცის მიმართ, ამ დროს ქმარი იქნება, თუმცა არ უნდა იყოს სურვილიც უქრება. სურვილი უქრება მეუღლის მიმართ და აი გონია რომ აღარ უყვარს, აღარაფერი აღარ უნდა მასთან. აი სინამდვილეში ეს უბრალოდ ემოციების და აი ენერგეტიკული დარტყმის გამოა, რომ ეწყინა, გაბრაზდა და უბრალოდ ეს შეგრძნება ეუფლება. ძალიან ბევრი შეიძლება მოვითმინო და ხო, არაფერი არ უნდა მოითმინო. მოთმინებს ძალიან ცუდია. უნდა კი არ უნდა მოითმინო და უნდა უთხრა რომ მე ესე ვთქვა და არ მომწონს, აუხსენი. უნდა გამოთქვა. მე ერთიანად გაბრაზდე და ის ვერ მიხვდეს უცბად რა ეტაკა ამ პატარა რაღაცა, ამ პატარა რაღაცის გამო რო ასე გამიჭედაო. აუცილებლად გაკურებული და გაუგნებული დარჩება. ისეთი არაფერი არ მითქვია და რატო გადაირია? რა უნდა და გამოდის რომ შენ გადააზედმეტე რა. იმაში იურიდიულშიც კი არის ეგეთი კანონი, რომ ანუ როდესაც დამნაშავე რაღაცას უშავებს, თქვა მძარცველი იქნება თუ მაგარი პარალელი გავავლე, მაგრამ ანუ ყველგან არის ასე, მინდა ვთქვა რომ არ როგორც ფსიქოლოგიაში არ უნდა გადააზედმეტო ვიდრე მოგაყენეს, ასევე არის ჩვეულებრივ კანონშიც. ანუ უკვე უნდა მოიგერიო იმ დონეზე, რომ მას იმაზე მეტი არ დაუშვა ვიდრე ის აპირებდა. ასია ჩვენ ზუსტადაც ფსიქოლოგიაშიც, ანუ ადამიანი რაღაცას თუ მოგაყენებს და შენ მოკალი იმის გამო, რომ იმან წარე სიტყვა გითხრა, ისეთი რაღაცა უთხარი რომ მოკვდა, ახლა გადაზედმეტე, ასე ვთქვა. ემოციების ზედმეტად კონტროლი. კითხვა ვერ მივხვდი, ემოციების ზედმეტად კონტროლი. რა დამისვიკითხვა ეკატერინე, რომ დამიკონკრეტოთ და გიპასუხებთ. ემოციების ზედმეტად კონტროლი რას ნიშნავს? არ ვიცი, როგორ უნდა გააკონტროლო ზედმეტად. უბრალოდ ემოციები უნდა მართოს შენ და არა ემოციებმა გმართოს. ასე ვთქვათ, ანუ თუ ამას გულისხმობდი, რომ ემოციამ შენ კი არ უნდა მოგმართოს, შენ უნდა მომართო, ან მართვა იმ გაგებით, რომ თუ თქვა სიბრაზე და წენა მაგიტანა, შენ ჯანმრთელობაზე აისახება. ხო, ხდება ისე, რომ სპეციალურად მანიპულირებენ და ამით ენერგიას ღებულობენ. აი ეკატერინე, გიპასუხე, მე მგონი რომ სითქმაც მინდოდა. მაია, ნამდვილად ეს ენერგოვამპირებთან ურთიერთობა, ასე ვთქვათ, და ზუსტად ეს არის ემოციების მართვა, რომ თუ ვთქვათ შენ ადამიანი ხედავს რომ ამით, ნუ ზოგჯერ გაუაზრებლადაც აკეთებენ, ზოგჯერ გააზრებულადაც, ან ნერვებს მოგიშლიან და ამით ვთქვათ იღებენ ენერგიას. და ზუსტად მაგას ქვია ემოციების მართვა, რომ შენ ხვდები რომ ეხა მე რომ გავბრაზდე, ან მე რომ მეწყინოს, ნიშნავს რომ ენერგია მიიტაცა, ხო? ვთქვათ აი ამ გზით ადამიანმა. და ანუ არ უნდა, არც უნდა გაბრაზდე ამ დროს, არც უნდა გეწყინოს, არც რეაქცია არ უნდა გქონდეს, უბრალოდ უნდა გაიაზრო, რომ ეს არის უბრალოდ მანიპულაცია. ზუსტად მანიპულაციის გზებით ხდება ზუსტად ენერგოვამპირიზმი. რთულია ემოციების მართვა.
ver martav me gultan mimak. Urat mehan zogada demotsebis martvaze ar saubrob. Ai zogadat anu globalurat rat kvia zogadat urtiertobebtan dakavshirebit ar saubrob. Ai dges ai am chartvashi minda pirdapir ai fokusireba da quratgeba gadaitanot vtkad urtiertobastan dakavshirebit, imetoro ეს ყველაზე მძაფრია ქალისთვის, ხო? დადებითი ემოციები და ფიზიკურ გარეგნობაც ხომ აისახება. Დადებითი ემოციები ფიზიკურ გარეგნობაზეც ხომ აისახება, უფრო გამწნევული ხდები. Რა თქმა უნდა, ზუსტად მაგას ვამბობ, როდესაც რაღაცას განიცდი, შენ წარმოიდგინე და როდესაც ნაწყენი ხარ, რაღაც გული გეტკინა, ჩაიხურა ამ დროს ეს ჩაკრა, გულის ენერგოცენტრი, ხო? ცუდად გამოიყურება ადამი ქალი ამ დროს, ხო? ცუდად გამოიყურება და მისი სხეულის უჯრედებიც აი ხო გეუბნები, ეს არის კი არ წინავს პირქი ჩაკრა და მისი ორგანო თვითონ სხეული თლიანად განიცდის სტრესს. აი სტრეს განიცდის. Მოკლედ რომ თქვა და ლაკონურად და გასაგებად. გეწყინა, გაბრაზდი და განიცადა სხეულმა სტრესი. თითოეული განცდა აისახება სხეულზე. Და ემოციების ზედმეტად გაკონტროლება ეკატერინამ დასვა, მე მგონი ახალია და ემოციების ზედმეტად გაკონტროლება ეს ნიშნავს, რომ შენ უბრალოდ ემოციებს ვერ გამოხატავ. ეს ამაზე არ საუბრობ მე. ემოციების ზედმეტად გაკონტროლება ნიშნავს, რომ ემოციები გაქვს საერთოდ ასე ვთქვათ, დაბლოკილი. Და აკრძალული გაქვს, რომ ვთქვათ, აქ არ აქვს მნიშვნელობა ნეგატიურს, არც სიხარულს გამოხატავს ადამიანი, არც სიყვარულს გამოხატავს, არც კმაყოფილებას, ყველაფერზე აქვს ნეიტრალური, არც არანაირი ემოციები, არც იქი, ანუ ხო ემოციები ერთი მდგომარეობიდან მეორე მდგომარეობაში გადადის, მესამე მდგომარეობაში გადადის, ხო? წარმოიდგინეთ, როდესაც ემოციებს ზედმეტად აკონტროლებ, რო გიხარია და ზიხარ ესე. Შიგნიდან გიხარია, ვერც გძნობ, ნერვიულობ, მაინც ესე ხარ. გესაუბრებიან, მოგწონს, არ მოგწონს, მაინც ესე ხარ. ხო, რა თქმა უნდა, ემოციების ზედმეტად გაკონტროლებაც ძალიან ხელს უშლის ადამიანს ყოველფერში. იმიტომ რომ ემოციები თუ რამე არ მოგეწონა, კი არ უნდა გაბრაზდე, უნდა უთხრა, აუხსნა, მე ამას მოველოდი. ას რატო? აი ხშირად იცით რაზე ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის, იცი რას ვაკვირდები? ისეთი რაღაცები გწყინს ხოლმე, რაც საერთოდ არ არის საწყენი. თუ ადამიანი თქვა მიმართული არ უნდა ეწყინოს, ან უნდა გაბრაზდეს, ან თქვა აქვს ეჭვები, რომ აი გონია, რომ რაღაცა ვიღაცა რაღაცას უჩალიჩებს, ასე ვთქვა, ხო? ზუსტად რა ილუზიებიც ჩვენს გონებაშია, ისე აღვქვამთ სიტუაციას. აქ არ აქვს მნიშვნელობა იმას რა ხდება სინამდვილეს, ჩვენ კი ვერ აღვქვამთ, ანუ ჩვენ ვცხოვრობთ ჩვენს ემოციებში, ჩვენს გონებაში, ჩვენს ფიქრებში და მოლოდინებიც აქედან გვექვნება, ხო? თუ თქვა ეჭვიანი ადამიანი, ელოდება რომ ეჭვიანობის საბაბი ექნება. თუ თქვა ადამიანი ბრაზიანია, რა თქმა უნდა, ელოდება რომ გააბრაზებენ, ხო? ანუ ჩვენი მოლოდინები ხო აქედან გვექვნება. Და რა თქმა უნდა, ხა თუ ადამიანი რაღაცას გეჩხვება და გიყურის და შენ გააბრაზების უნარი არ კონდეს და ვერ მიხნე, ან არ გეწყინოს რომ შეურაცხყოფად ვერ აღიქვა, იცი არ მეწყინა და რეაქცია არა გაქვს. რა სისულელია, ხო? ხომ და შენი თქვა გამოხატო რომ შენ ჩემს მიმართ დამოკიდებულებაში არასწორად იქცევი. იმისთვის გვაქვს ჩვენ სიბრაზე, იმისთვის გვაქვს ჩვენ წენა, ოღონდ თქვა იმ ნორმაზე, რომ ეს გჭირდება იმისთვის, რომ ადამიანმა მიხვდეს რომ ვიღაც აწყენინებს. თუ ვერ ხვდები, ის მეორედ მესამედ, რა ვიცი, რა თავზე დაგაჯდება, თქვა რაღაცას გეტყვის, ისეც შენ ვერ ხვდები და არ არის, არ წინს იძახე და ამ დროს რა შეურაცხყოფას ფაქტიურად გაყენებს, ხო? აი ესე უხეში მაგალითი რომ მოიყვანო, მაგალითად ციბრაზე, რა ვიცი, ვიღაცა სახში გივარდება, რაღაცას გართმევს და შენ რეაქცი მშვიდად ხარ. Ანუ ყველაფერს აქვს თავისი ახსნა. მე აქ საუბრობ უბრალოდ რაღაცას მithmetes, რომელიც ურთიერთობაში არიან, თქვათ, ქალიც და მამაკაციც ახასიათებს ორივეს, რომ ზედმეტად ემოციურად და ზედმეტად გზნობიარად იღებენ ერთმანეთის მოქმედებას, სიტყვებს, ხო? აი თქვენ თვითონაც მიხვდებით ახლა, რომ უფრო მეტად გწინს თქვათ საყვარელი ადამიანისგან, ვიდრე თქვათ ჩვეულებრივი მეგობრისგან. აი ამ დამოკიდებულებაზე ვსაუბრობ. მithmetes თუ თქვათ ჩვეულებრივ წენაზე კი არა, თუ თქვათ აგრესია, მომართული ოჯახში, ან წყვილ შორის რაღაცა ხდება, ხო? კონფლიქტი
კონფლიქტი. Ეს პირდაპირ ქალის ახალგაზრდობაზე, სილამაზეზე და ჯანმრთელობაზე, რაც ვთქვი, ჯანმრთელობაზე აისახება. ჯანმრთელობა ზუსტად ის, რომ როდესაც რატომღაც ფიქრობენ ამის უფლება აქვს და როცა შეტევაზე გადადიხარ, შოკში ვარდებიან. Ара, амис უფლება არავის არ აქვს და თუ ვარდება, ანუ არ აი არ უნდა იყოს გადაზედმეტებული, როგორც თვითონ იქცევა შენ თქვა ისე უნდა უპასუხო. თუ თქვი, თუ ზედმეტად რაღაცა გამოხატევ მანამდე ითმენდი, ის ვერ მიხვდება და იფიქრებს რანაირი ხარ რაღაცა ნერვები, ნერვული სისტემა. ანუ ყველაფერი უნდა იყოს შეფარდებით. მაგრამ თუ ხვდები რომ ანუ შეგნებულად რამდენჯერმე მეურდება ეს ადამიანი ასე იქცევა, შენც უნდა ისწავლოთ შენი თავის დაცვა. მით უმეტეს მამაკაც ახასიათებს კი არა და ემოციების მართვა ყველაზე მეტად გჭირდება ურთიერთობაში. Თუ ვთქვათ შენ რაღაცა განერვიულებს და ვერ აბალანსებ ამ ემოციას, ყოველთვის პროვოკაციას მოაწყობს სამხრივ მამაკაცი. როგორ ესია ვთქვათ, იმიტომ რომ ამით ჩვენ გვაჩვენებს ხოლმე, გასაჩვენებს რომ ეს ვთქვათ დასამუშავებელი გაქვთ. თუ არ და შეიძლება არ დაამუშაო, აი ამით იყო, მაგრამ სულ მუდმივად ენერგიის გადინებას ექნება ადგილი, მოგიშალა ნერვები, გეწყინა, გაბრაზდი და რამდენია ესეთი დაავადება რო წარმოიქმნება. ზუსტად აი ამ ემოციური დარტყმებით ხდება და გადაიზრდება ის ჯანმრთელობა აი ამ დაავადებაში, ხო? კონკრეტულ მითუმეტეს, ნუ დააკვირდით მამაკაცის მიმართ უწყენა სიბრაზია პირდაპირ ქალის ინტიმურ ზონაზე აისახება ხოლმე და ძალიან მნიშვნელოვანია ამის უბრალოდ უგულველყოფა და დაკიდება ბჭყალებში ძალიან დიდი ბოდიში რომ ვთქვი, მაგრამ ანუ პირდაპირ სიტყვის მნიშვნელობით კი არ უნდა მიაყურადოთ, უნდა უბრალოდ იზრუნოთ თქვენს თავზე, შენ უნდა იზრუნო შენს ჯანმრთელობაზე, შენს ემოციურ ფონზე, შენს სილამაზეზე, შენს ახალგაზრდობაზე, ხო? ანუ შენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ჯანმრთელი როცა ხარ, ახალგაზრდა და ლამაზი როცა ხარ, რა თქმა უნდა, ხა მე არ ვიძახი რომ მუდმივად ყველა ასაკში ლამაზად და ახალგაზრდა და ჯანმრთელად უნდა გამოიყურებოდეს. თუ თქვა შენ სასული ყველა ქალისთვის ეს ხარ მისაწვდომია და ძალიან ჩვეულებრივია, ხო? როდესაც ესეთი ხარ, მე უფრო არ უმოწონხარ და უნდი ხარ ყველას, როცა თქვა ეს დააზიანე და შენ თვითონ არ მიაქცე ყურადღება, შენ თვითონ ზარალდები და შემდეგ რა თქმა უნდა, ეხა აი ეს უფრო ჯვარი წერია და მე ამას საუბრობ პრაქტიკიდან გამომდინარე. თუ ვინმე ასე თქვა და ამას არ ეთანხმება, დამიწერეთ, რომ თქვა მე არ ეთანხმები და ასე არ არის, მაგრამ ზოგადად ესია. ჩვენი ემოციები ძალიან აისახება ხოლმე ჩვენს ფიზიკურ სხეულზე. ემოციების მომატებაც ეს ერთგვარად არის ბლოკი. როდესაც ზედმეტ ემოციებს განიცდი, თუნდაც ურთიერთობაში ესეც ბლოკს ქმნის, იმიტომ რომ შენ ტრანსლირებ ამ ემოციით, რომ ცუდად ხარ ამ ურთიერთობაში, აი არ გინდა. აი მაგალითად დანაშაულის შეგრძნება თუ აქვს ადამიანს, იყო ესეთი რაღაცა, რომ ანუ ადამიანები ჩვენ ტრანსლირებთ ერთმანეთს ან ენერგეტიკულ დონეზე ვიბრირებთ, ხო? თუ თქვა ადამიანს დანაშაული შეგრძნება აქვს, რომ გონია მუდმივად რაღაცაში დამნაშავია, მამაკაცი მუდმივად გრძნობს ამ ქალის მიმართ თავს დამნაშავეთ. წარმოიდგინეთ და სულ ფიქრობს რა დავაშავე, ის დავაშავე, სიყვარულის ნაცვლად დანაშაულის შეგრძნება ჩდება აი ამ წელს შორის. თუ წენა აქვს, თქვა მომატებული და მოჭარბებული, მუდმივად წენა არ მომატებული ურთიერთობაში. თუ თქვა სიბრაზია, სიბრაზია. აი ამის ახსნა მინდა და თქვენ რომ უფრო ნათლად დაინახოთ და გაიაზროთ. ჩვენ უბრალოდ ესე არ არის რომ შენ გძნობ შენს ემოციას და მორჩა არავინ არის ის. ჩვენ შიგნიდანაც რას გძნობთ, ის გაუაზრებლად იშიფრება სხვა ადამიანების მიმართ სამყაროს, ან ჩვენი თვითონ ტრანსლირებთ, ეს არის ჩვენი მაგნიტი, ხო, ჩვენ თვითონ რასაც გძნობთ.
მე მაქვს ემოციების კურსი ძალიან კარგი, ვისაც გსურთ შეგიძლიათ შეიძინოთ, ის ეხება ზოგადად ემოციების მართვას და ჰარმონია ბედნიერებაში რო გადადის ადამიანი. საკუთარი თავის მიმღებლობა, ამ ემოციების ნეგატიურის დადებითად ჩანაცვლება, ამაზე მუშაობა. და ზოგადად ამასთან დაკავშირებით, ვისაც გენდომებათ, შეგიძლიათ შეიძინოთ. 75 ლარი ღირდა, ორი ეტაპია და 50 ლარად შემიძლია ფასდაკლებით ჩემს მენელებს ორივე ეტაპი, ვთქვათ, ესე იგი, რომ შეიძინოთ, აი ამ 50 ლარის ფარგლებში შეგიძლიათ ეს ემოციების მართვა, პროგრამა და ჰარმონია და ბედნიერება. ანუ ერთი საფეხური მეორე საფეხურში გადადი. ანუ ჯერ ვთქვათ ემოციებს და ნეგატიურ ემოციებს განთავისუფლები, შემდეგ უკვე იტვირთავ აი ამ ჰარმონია და ბედნიერებას, ხო? ხო, ანუ კი მართალი ხარ და ამას ვაცნობიერებ კიდეც, მაგრამ ესეც გარკვეულ დროსა და საკუთარ თავთან მუშაობას და ენერგიას მოითხოვს. რა თქმა უნდა, ეს მუშაობა საკუთარ თავთან, რა თქმა უნდა, ეს ადვილი არ არის, ეს არის თლიანად ემოციები, მარტო ჩვენი ხო არ არის, ჩვენ ემოციები ეკუთვნის დედას, ჩვენს მამას, საიდანაც გადმოგვეცა ჩვენს ბებიებს, ბაბუებს. ამას შეცვლად ჭირდება დრო და მუშაობა, ეს რა თქმა უნდა, და გეთანხმები ასევე. მოკლედ, მე მინდა დღეს გავაკეთოთ ესეთი ლამაზი პრაქტიკა და სასიამოვნო, მიუხედავად იმისა, რომ ესეთი გაუთვალისწინებელი ეს მომენტები იყო აი ამ პერიოდში, აი ხა გუშინ დღეს მე მაინც მოვახერხე თქვენ, რადგან შეგპირდით, რომ ჩამეტარებინა, მე ვთქვათ, გამეზიარებინა ეს ენერგია და შევქმნათ ესეთი მკურნალი ენერგია, რომ ეხლა თითეული აქ მსმენელი განიკურნოს ემოციურად, ენერგეტიკულად, თუნდაც მენტალურად და აი იგრძნოს ის შუება, სიმსუბუქე და ის დადებითი ემოციები, რომელიც გაყვება კარგ ხანს, ხო? აი მაინც მოვახერხე, იმიტომ რომ მე მიყვარს, ოდესაც რამეს ვამბობ ყოველთვის, რომ ვასრულო, შევასრულო, აი ეს ვთქვათ. და ამიტომ არ დაგიკვირდეთ ცოტა ისე რომ ვარ, ხო? არეულად შეიძლება გადახვდა, გადმოხვდა, იმიტომ რომ ყველანაირად ვეცადე, რომ თქვენთან დღეს ყოფილიყავი და დღეს აი ესეთი ერთობლივი მსუბუქი ლამაზი და სასიამოვნო და მკურნალი პრაქტიკა ჩაგვეტარებინა და ეს ყველასთვის ძალიან სასიამოვნო იქნება, ძალიან სასიამოვნო პროცესი და მკურნალი, ასე ვთქვათ, განკურნებადი. და როდესაც ვიაზრებ ხოლმე რამდენად მნიშვნელოვანი აი როდესაც ეს ენერგეტიკულ პრაქტიკები და ადამიანის შველი, მე რაღაცნაირად აი დიდის მიმჩნდება ხოლმე, რაღაც შეგრძნება, რომ ვაცნობიერებ, რომ ნუ რამხელა მადლია, ასე ვთქვათ, და რამხელა პასუხისგებლობაც არის ერთგვარი, მაგრამ ნუ უფრო ბევრად მნიშვნელოვანი რო არის, რომ რასაც აკეთებ, რომ თქვა ადამიანს ეხმარები, რომ განიკურნოს, ხო? და მინდა ხოლმე, რომ აი ყველა მიცოდეს, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მუშაობა შენს ენერგიაზე, შენს ემოციებზე, რამდენად მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ იყო ჯანმრთელი, სრულიად ლამაზი, ყველა ქალი იმსახურებს ბედნიერებას, ჯანმრთელობას, სილამაზეს და კმაყოფილი, რომ იყოს კმაყოფილი, ხო, თავისი ცხოვრებით. და ამიტომ თქვენ თუ არ ვთქვათ მოიწადინეთ, თქვენ თუ არ მოინდომეთ, ამას თქვენს მაგივრად ვერამის ხო ვერ გააკეთებს, როგორც არ უნდა უყარდეს შვილს, ქმარს, შეყვარებულს, დედას, მამას. ეს ადამიანი თვითონ იღებს თავის თავზე პასუხისგებლობას, აი თვითონ საკუთარ თავზე შენ უნდა აიღო პასუხისგებლობა, შენ უნდა გამოხატო ნებისყოფა, მონდომება იმისათვის, რომ თქვათ შენი ეს შეცვალო ის, რაც უბრალოდ არ მოაქვს შენთვის ის შედეგი და ის ბედნიერება, ვთქვათ, რაც ხელს გიშლის ეს, რომ შეცვალო. ანუ შენი ნებისყოფა, შენი ძალა უნდა გამოიჩინო ამაში, ხო? სხვა რაც არ უნდა დაგაძალოს, ამას არ აქვს არანაირი ეფექტი. და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ თქვენ ყოველთვის, როდესაც ესეთი რამე საინტერესო ტექსტი იქნება, ან როდესაც ვდებ სტატიებს, ხო, ძალიან ძალიან ფასეულ სტატიებს ვაზიარებ, ასე ვთქვათ, და ეს თვითონ თეატრისთან მაქვს ესეთი პროექტი, რომ მივაწოდო ხალხს კარგი ინფორმაცია, რომელიც მათ დაეხმარებათ, რომ იყვნენ უფრო ჯანმრთელები, რეალიზებულები, ბედნიერები და წარმატებულები, ხო? და
Modi, vin hartim zadrom, gavak, eto, teset, iert, guari, practica, romelic, tani trebuie să dati, mi-am mis, romac, ce nu, este disamu șau, rodeset, tocat, mama, gatis, mimarțaina, sibrazia, imed, gatsrueba, es, da, es, gatatis, tocat, Ici e de basaute sinergia, mis tocat schaus, gargoul, da, concretul organoepsi, da, midamoepsi, am spus, am schaus, ia isahebaho, e sa rica, zalian gargis samușao, da, gata visupleba, da, amas esehanslibi. Programe ჭირდება, მაგრამ დღეს რასაც გავაკეთებთ და შემდეგ გააკეთებთ ხოლმე ის ძალიან დაგიხმარებათ და თქვენ თვითონაც გაიაზრებთ რომ გააკეთე და ძალიან კარგად ხარ მოგეცე ის ენერგია შენი ენერგიის დაბრუნების წყარო ასე ვთქვათ ეს ენერგეტიკული პრაქტიკა ხო რაღაცა შენ ვთქვათ იმედგაცრუება მოგივიდა გეწყინა გაბრაზდი და კარგი შენი ენერგია ხო და დაკარგე თუ დაკარგე ენერგია ამ დროს Chakra ადამიანი, ქალი, და როდესაც უხარია ხო ბწყინავს არა და როდესაც შენ შენს ენერგიას აღიდგენ აი ამ პრაქტიკით შენ თუ არ გააკეთე სხვა რავიც ვინ გააკეთებს ამას შენს მაგივრად ხო შენ როდესაც ამ ენერგიას აღადგენ შენში დაიბრუნებს შენს ენერგია შენ საკუთარ ენერგიას გამოაცოცხლებს შენს სხეულს შენს უჯრედებს შენს ჰორმონებს შენს გონებას შენს გულს გახსნი ხო უფრო Ai შემდეგ უკვე ეს ნიშნავს რომ შენ აღიდგინე და ქალს აქვს ამისი ამის ძალა ყოველთვის აქვს ქალს რომ იმისავით არის რომ ყოველთვის შეუძლია აღდგეს ხო რაც არ უნდა მოხდეს რაღაცნაირად გარდაისახოს და ახლებურად ესე ვთქვათ დაიბადოს ხო ხო არის ესეთი ლეგენდა აფროდიტაზე და მითი რომ ის აღდგა განახლებული ზღვის ქაფიდან ხო ჩემო კარგებო, ეხლა რომ დამიწეროთ, ზღვის ქაფიდან ამოვიდა სრულიად განახლებული და ქალღმერთი, რომელსაც ჰქონდა უდიდესი ძალა. Აი ეს მითი იმას მიანიშნებს, რომ ქალს ყველა ქალშია ეს ძალა, რომ ყოველთვის, როდესაც თუ რამე მოხდა მის ცხოვრებაში, ყოველთვის შეუძლია ფერფლიდან აღდგეს და გახდეს აი არამქვეყნიურად მომეჯადოებელი, არამქვეყნიურად მიმზიდველი და არამქვეყნიურად ენერგიული, ასე ვთქვათ, და ლამაზი საოცარი. Მადლობა, ნათი, მადლობა, ჩემო კარგო, კომპლიმენტისთვის ძალიან სასიამოვნოა. Ეხლა მე მოვძებნი ჩვენთვის მუსიკას, სიმღერას, ასე ვთქვათ, რამე შევარჩევ რომ ჩვენ დღეს კარგი რაღაცა სესიამონ წრე შევკრათ ქალური ეს კი მახასიათებს ძლიერ ადამიანებს ნამდვილად ახასიათებს ძლიერ ადამიანებს რა ისი აღსდგება ხოლმე რომ თვითონაც უკვირს საიდან და სხვებსაც უკვირთ ხოლმე რა სხვანაირია Smith. Mihari khar, ძალიან. Goli perfidan vizertabi nela. Zustat gushin films uqura guyan ro ese igi movedit ragats ჩვენ საქმეები ქონდა რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი, რასაც დღეს ვაჟღერებდი, ფილმს უყურე ზუსტად, რომ ისეთი ერთდროულად დაიმართება ქალს, ну, ქმართან მიმართებაში რაღაცა თავისი სირთულეები და ცხოვრება ანახებს, რომ უბრალოდ შენ თავზე უნდა დაფიქრდე რა, შეიცვალო. Ანუ უარი თქვა თავის პროფესიაზე, უარი თქვა თავის ესე იგი ნიჭზე და გადავიდა რომ აი ასე ვთქვათ როგორი რაღაცა იყოს ძალიან საინტერესო იყოს სხვათა შორის მოგიყვებით სანამ პრაქტიკაზე გადავალთ იცით როგორი იყო ანუ ძალიან ნიჭიერი იყო კარგად დაამთავრა ის უნივერსიტეტი და გათხოვდა ქმარმა ნუ ისე გააკეთა რომ აუკრძალა რომ ემუშავა
და ასე ვთქვათ, დაემორჩილა სახლში, იჯდა ეს გოგო, საჭმელებს აკეთებდა, კერძებს ანუ იმსახურებოდა მაქსიმალურად, ხალხს უწყობდა და თვითონაც თვითონ საკუთარ თავზე აღარაფერს არ ფიქრობდა. Რაღაცა რუსული ფილმი იყო და ისე გადიოდა, გადავაწყდა, ზუსტად კი არ მახსოვს, მოკლედ მოგიყვებით, ასე ვთქვათ. და ესე იგი, იყო ძალიან ისეთი საყვარელი, ნუ მოხდა ისე, რომ ეს ქმარმა უკვე დაი თვითონვე როგორც უთხრა და ისე მოიქცა, ხო, ყველაფერზე უარი თქვა და აბსოლუტურად იმას უწყობდა ხელს და თავისი იდეებით მიდიოდა წინ და ისე მოხდა, რომ აკეთ აღარ მოინდომა, სხვა მოინდომა. და შემდეგ დაიწყება ამ გოგოს რაღაც ესეთი ცხოვრების ისეთი მომენტი, რომ ხვდება, რომ ყველაფერი ჩამოიქცა, ასე ვთქვა, დაენგრა თავზე და რო უყურებ, ზუსტად ცხოვრებაშიც ესე ხდება, როდესაც ქალს ვთქვა, თუნდაც მამაკაცი იყოს და ესე ქალზე იყოს გადაყოლილი და ვთქვა, ვერ ხედავდეს რეალურად და ანუ ილუზიებში ცხოვრობდეს, ზუსტად მამაკაცსაც ეგრე ხდება, მაგრამ აი ჩვენ ხო კიდე გამეორდები, რომ ქალები ვარ შეკრებილები და ქალების კუთხით საუბრობ, ხო, ქალების გადმოსახედით. და ესე იგი, ისე მოხდა ამ შემთხვევაში, რომ დაახედებს სამყარო, დატოვებს მარტო და დაანახებს, რომ ის ზუსტად ის რისთვის, როგორიც დაიბადა, რა ნიჭიც მიეცა ღმერთისგან, რაც ჰქონდა რესურსი, რო აი ამ სირთულეში დაძლიოს და ფეხზე დადგეს და ისე მაგრად წამოდგება, მითუმეტეს რომ ესეთი რთული პერიოდი დაუდგა, იბრძოლებს, აი ბრძოლის უნარიანს გახდეს და აი იმ ყოლაფერს, რაც ერთ დროს უარი თქვა, ყოლაფერი თავისით მოხდება, მე და აი მიიპატიჟებენ, ზუსტად მას მიიწვევენ და იმ სამსახურში, სადაც ის თავის ქმის კარიერაზე ზრუნავდა, ამას დატოვებენ და ნუ მე კარგი უცბად გამოუჩდება, კარგი მამაკაციც გვერდით და ანუ შეუყვარდება სხვა და მოკლედ ცხოვრებაში ჩვეულებრივ ცხოვრებისეული ფილმი იყო რეალურად, რაც ხდება, როდესაც ადამიანი თქვა კარგავს თავის თავს და გადასულია სხვაზე, ხო, დამოკიდებულებაში და ღონდის კარგად იყოს, ესეთ ადამიანებს ავიწყდებათ ხოლმე, რომ ეს ამან თავი გაწირა, თავის ნიჭზე უარი თქვა, თავის წარმატებაზე უარი თქვა, ხო, აღარც იმ თქვა ილამაზდებოდა, აღარც იპრანჭებოდა და ამ მომენტში თითქოს აი სამყარო დატოვა მარტო და დააფიქრა და მიხვდა ყველა ირგვლივ, ყველა ირგვლივ, ვინც შეხვდებოდა, ყველა ეუბნებოდა, თან ადამიანები ეუბნებოდნენ, რა უნდა გამოესწორებინა, რატო მოხდა ეს. და ზუსტად იმ ფილმში იმ გოგომ ზუსტად შეძლო, მიუხედავად იმ სირთულისა, რომ შემოაბრუნა ეს სიტუაცია და თითქოს სამყარო ესე შეანჯღრია, რომ რაც შენია, შენ უნდა ქონდეს და შენ დაიბრუნე. და რეალურად რაც გეკუთვნის სამყაროში, ზუსტად ესეა, ხო, როდესაც შენ რაღაცის გამო და თავგანწირვის გამო უარს ამბობ, სამყარო განახებს, რომ შენი უნდა აიღო. მე ყველა ადამიანი იმისთვის თქვა დაიბადა ამ სამყაროში, რომ თავისი წილი, ბედნიერებაც აქ, წარმატებაც აქ, ხო, და შენ თქვა ამაზე უარს, როდესაც ასეთ ნიშს გაძლევს, როდესაც იმას გაძლევს, რომ ხარ ჯამრთელი, ყველაფერი გაგაჩნია და შენ რატო უნდა თქვა ამაზე უარი თქვა. ქალი როცა საკუთარი თავის განვითარებაში და საკუთარი თავის სიყვარულს ისწავლის, აი მაშინ სულს ყურადღებას იქცევს და კარგი შიში აქვს ამ დროს მამაკაცს. კი, ნამდვილად ასია. რა, ხო, არც ასია, იმიტომ რომ თვითონ ასე ვთქვათ, თავის თავს არ სცა პატივი, არ დააფასა, ხო, და მე სწობის ანალოგიურად მოიქცა და როდესაც ის დაფიქრდა და მე უნდა ვთქვა, რაც ვისწავლე, მე იმ გზაზე უნდა დავდგე, გამოვავლინო, ყველაზე მაგარი პროფესიონალი იყო, აი ყველაზე სასწავლებს აკეთებდა და აი ამაზე თქვა უარი, ანუ თავის ნიჭი არ დააფასა, ხო, თავის ეს არის საკუთარი თავის სიყვარული, საკუთარი თავის მიმღებლობა, გადადო ესე გვერდზე და ამ დროს სამყარო მთხრა, აბა ა შენ თუ არ დააფასებს, ხო, საერთოდ არ დააფასებს. და შემდეგ სულ შეიცვალა, ისე შეიცვალა, რომ რადიკალურად აი ესეთ სხვა ქალი დადგა და ეგ ყველა ქალს აქვს, ზუსტად სხვა ქალი რო დადგება ხოლმე და ფერფლიდან რო აღსდგება ხოლმე. და ასე რომ არასოდეს ყურები არ ჩამოყაროთ, თუ რაღაცა ისე არ
წავიდა საქმე, ის ნიშნავს, რომ ჩვენ რაღაცაზე დასაფიქრებელი გვაქვს, იმიტომ რომ რეალურად ბედი არ არსებობს. ბედს ყოველი ჩვენი ფიქრით ვქმნით, ყოველი ჩვენი ემოციით ვქმნით, ყოველი ჩვენი სიტყვით ვქმნით. აი რეალურად აქედან იქმნება ბედიც და ბედის წერაც, ხო? ბალანსი ალბათ ყველაფერში საჭირო. კი, ნამდვილად ბალანსია ყველაფერში საჭირო. ეს კარგი აღნიშნე, სწორად აღნიშნენათი, რომ ბალანსი არის ის ღერძი, რაც არასოდეს არ უნდა დაკარგო, წონასწორობა. და უნდა ქონდეს გაწონასწორებული და დაბალანსებული, არც იქით გადავიდეს, არც აქეთ. თუ ასე გადაიხრები, აქედან გადმოკრავენ, თუ აქეთ, აქეთ. და ყოველთვის ბალანსი არის ის, ასე ვთქვათ, სადავე, რაც ხედან არსდეს არ უნდა გაუშვა ადამიანმა. და ცხოვრება უფრო იოლია ხოლმე სამართავია, უფრო, იმიტომ რომ ასე მიდიხარ, წონასწორობა გაქვს და დაბალანსებულად, ხო? არც იქით, არც იქით, არც იმას არ გვა, არც იმას არ გვა, იმიტომ რომ თუ რომელიმე მხარე დაიღვა, მაშინვე შეჯანჯღარდები. კი, ნამდვილად ბალანსია ყველაფერთან და ყველაფერში აბსოლუტურად. საკუთარი თავის სიყვარულშიც მნიშვნელოვანია ბალანსი. ხა მოდმივად დაჯდე ხა და გიყვარდეს, აი მარტო შენ თავის კონდეს ფოკუსირებული, აი მე ვარ და აი თქვენა, აი თქვა დაჯდე და მე ვარ ესეთი კარგი და გამოხვიდე და ხა მე ეს მოდმივად რომ მე გამოვდიოდე და მე ვარ ესეთი და ესეთი და ესეთი. ხო, თქვენთვისაც ანუ ყველაფერში ბალანსია, ხო, მნიშვნელოვანი, რომ მანდაც კი, რომ კი შენი თავი გიყვარს, მაგრამ სხვა ამით არ სხვა არ უნდა შეაწუხო. რახან კარგი ვარ და საყვარელი და მაგარი ვარ, სხვა ხო არ უნდა შეავიწროო, ხო? თუნდაც ქმარია, თუნდაც მეზობელია, თუნდაც შვილია, თუნდაც დედაა, თუნდაც мама, მარტო მე მე. ესეც საკუთარი თავის სიყვარულის გადაზედმეტებაა, ხო? ყველაფერშია მნიშვნელოვანი ბალანსი. როგორც სიყვარულობაში ბალანსი უნდა დაიცვა, როგორც სიყვარულში ბალანსი უნდა დაიცვა. ეს არის ერთ-ერთი ის კანონი, რომელსაც შენ თუ მიყვები, ყველაფერი მეორე უფრო იოლდება ცხოვრებაში, მაგრამ ყველაზე რთულია და ამ დროს ყველაზე მარტივი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ამოცანის გზა, ამოსახსნელი გზაა, რომ დაიცვა ბალანსი. მაგრამ რა თქმა უნდა, აი ბალანსია ზუსტად ემოციებში. თუ ვთქვათ, გადააჭარბე და მომივედ რაღაცა ნეგატიურ ემოციებში ხარ, რა თქმა უნდა, ცხოვრებაც ისე წავა. ზოგჯერ საჭიროა, რა თქმა უნდა, რომ სულ მომივედ ვთქვათ, აი უყურეთ ბალანსი რა მნიშვნელოვანია. თუ სულ კარგ ხასიათზე ხარ, სულ განწყობაზე ხარ, თვითონ სამყაროც გიწყობს პროვოციებს, რომ ცოტა ჩამოვარდე ხოლმე ემოციებიდან და აი ამაშიც გაბალანსებს ხოლმე, ხო? სულ მომივედ, სულ ბედნიერი და გახარებული და ზენიჩი და ენთუზიაზმში და გაბრწყინებული, როდესაც ხა სხვა ადამიანი გამოჩნდება ნერვებს მოგიშლის, ნუ შეიძლება არ მოგეშალოს, მაგრამ მაინც აი დაგაბალანსოს, ხო? ასე ვთქვათ. და დაჯდე რა, ეს ის რაღაცა უფრო ჩამოხვიდე აი ემოციების შკალით, რომ ვისა ვიხმძღანელოთ, ხო? და აი საყარო ყოველთვის აი ბალანსი იცავს, როგორც ადამიანებთან მიმართებაში, ასევე სიტუაციებთან მიმართებაშიც. აბა ვინ ხართ ახლა? ჩემო კარგებო მზად. ძალიან მარტივია რეალურად ცხოვრება. უბრალოდ ჩვენ მართულობთ ხოლმე. ძალიან მარტივია, იფიქრო კარგად თითქოს, მაგრამ ამავე დროს ძალიან რთულია. ძალიან მარტივია ვთქვა, რომ იყო ვთქვა ბედნიერი, გაბრწყინებული, მაგრამ ამავე დროს რთულია, ხო? რავი, ყველაფერი რაც თითქოს მარტივია, რთულად სამუშაო და მისაღწევია ხოლმე, იმიტომ რომ ნებისყოფა გჭირდება, ხო? ამიტომ ჩვენ და მოვინდოთ. სადღა ძალიან კარგი. შვენიერი ნამდვილად. შვენიერი და საინტერესოა სხვათა შორის, ძალიან საინტერესოა. ძალიან კარგი მზად ხარ, ჩემო კარგებო. აი მარგალიტიანი კალამი დედა ჩემო მოჩქა მოწესა. ძალიან კარგი. ეხლა ვინც მზად ხართ და თქვა ხელს არავინ და არაფერი არ გიშლით, აა და კაი თქვა გაგვთ ეს
საშუალება რომ განმარტოვდეთ თქვენ საკუთარ თავს დაუთმოთ ყურადღება და დრო შეგიძლიათ რომ დაიწყოთ და შემოგვიერთდეთ სალამი სალამი კეთი დაიწყოთ აი პრაქტიკა მაგრამ ისეც ამის საშუალება ახლა არ აქვს და უბრალოდ უყურებს არ აუშავს შემდეგ გადაახვევს და მოусმენს თავიდან და გააკეთებს პრაქტიკას რადგან როდესაც ვთქვათ პრაქტიკას აკეთებ ძალიან კარგია როდესაც განმარტოებით ხარ განმარტოებული და შენ ძალიანად შესთავს უსმე შესხელს უსმე შეს ემოციებს აი ფიქრებს ამშვიდებ და თუ ვინმე ხელს გიშლის ამის საშუალება დამარწმუნებით და მეთანხმებით რომ უფრო არ არის ისეთი მარტივი რა თემასთან დაკავშირებით უნდა ისაუბრო აა თემასთან დაკავშირებით კეთილი ვისაუბრეთ პრაქტიკას ვაკეთებთ ახლა და პრაქტიკას ვაკეთებთ ეხლა, იმისთვის რომ ვიყოთ უფრო ლაღები, ჯანმრთელები, ახალგაზრდები, ლამაზები. მოვიცადეთ ერთი წუთი. ოპ, გამოკრი, მოვა ერთი წუთი. თვალებს მუსიკა მუსიკის ფონი და ჩემი ხმა როგორ არის დაბალანსებული ბალანსებს აუპრობდით ხო არ არის რომელიმე გადაზედმეტებული ჩემი ხმაც უნდა გესმოდეთ და მუსიკის ჰანგებით სასიამოვნოდ უნდა ჟღერდეს მაგრამ ასე რა ყოფილიყო, სავარაუდოდ იტყოდით, ასე რომ ჩემოკარგებო. მოდი ეხლა ძალიან კარგი მადლობა გვანცა. დახუჭეთ თვალები და ფეხებს და ხელებს არ ვაჯვარედინებთ, რაც თავარია. ხელებს და ფეხებს არ ვაჯვარედინებთ, საყრდენი უნდა გქონდეს ესეთი სკამს, რომ ზურგი და ეს ბეჭები გქონდეთ სწორედ. ძალიან კარგი. სწორად უნდა გქონდეს, უნდა ენერგია ცირკულირებდეს, როდესაც ჩვენ ამ პრაქტიკაში შევალთ, ასე ვთქვათ, ენერგია ჩამოედინებოდეს და ზუსტად ამ ენერგეტიკულ არხებში გადიოდეს, ხო? და ვიწყებთ მოდუნებას. აზრები მშვიდდება. და წარმოიდგინეთ, რომ ახლა ქენს გონებაში ხართ და ხედავთ როგორ ცხოვრობები დაცურავენ, აი ესე დაფრინავენ ეს აზრები, ერთი აზრი, მეორე აზრი. იქ სადღაც რაღაც გაგახსენდა, იმან ის მითხრა. იქ მიდიოდი, ის გაგახსენდა, წარსული მომავალი. აი ყველაფერი ხა მოიკრიბე. დაბრუნდი აი აქ და ეხლა. აქ და ეხლა ამ მომენტში. ისე რომ შენი აზრები არც წარსულში გარბოდეს, არც მომავალში და იყო აწყოში. და როდის ხდება ეს, როდესაც გონება და სხეული ერთმანეთს ერწყმის, ერთად არიან. იაქ ამ მომენტში. შეერთება, ასე ვთქვათ, გონების და სხეულის. და თითქოს ესე სხვადასხვა განზომილები და სადაც ფიქრები დარბოდა, ესე მოკრიბე შენი თავი, მოაგროვე და აქ ხარ და ეხლა. და ეხლა იწყებ ამ მომენტით ტკბობას. შენი საკუთარი თავის ყურადღების დათმობით. შენი თავის სიყვარულით. Mm-hmm.
და ხა მომენდეთ დამშვიდდით. Დახუჭეთ თვალები. Აზრები და გონება მშვიდდება. Ემოციები მშვიდდება. ინსტინქტები მშვიდდება. Arsat argeci care poate ca echva am momenti cola peri carga drovaris cola peri romoza striga bulia ar prezis sezonul meu iar cam sa dar de beli ai am de gomare o bașihar am de gomare o pit da ura treba ca de gac pe hist e pepse ia atama și așa ghețulia pe hist e pepi თითები შეიგრძენი და წარმოიდგინე ხა რომ ეს ფეხისტარები დედამიწაზე დგას და როდესაც წარმოიდგინე რომ დედამიწაზე დგას ფეხები მაშინვე ან ფესვებიდან ფესვები გამოგესდება ამ ფეხისტარებიდან და ჩადის ესე უცბად სწრაფად ლამაზად ჰარმონიულად ერწყმის დედამიწის შუა გულს. Და ხა გრძნობს სიმყარეს და ასე ვთქვათ დამიწებას დედამიწასთან. Და ამ დროს ეხლა თავთან თვითონ აი გონება უკავშირდება ცას. Როგორც ესეთი შემოქმედთან რომ შეერთდები. ცისა და დედამიწის ცისა და დედამიწის შუაში შენი სხეულია აერთიანებ და ამ დროს იწყება ენერგიის შემოდინება ეს კოსმოსიდან და დედამიწიდან. ქვევით სევით. Და ეხა იწყება ბალანსი, დაბალანსება. Ეხლა ემოციური ფონის ჩამოედინება ეს ენერგია. Წარმოიდგინე რომ თეთრი გამჭვირვალე, ოცისფრო. Თან ვერცხლისფერი. Შესაძლოა ვიღაცა საქროსფერი წარმოადგენს. Აი ესეთი ნაკადი ჩამოედინება, აი ესე უერთდება პირფლებას, გონთელს, გონებას. Ავსებს მთლიანად ასუფთავებს, შეიგრძენი როგორ ავსებს, როგორც ეს ენერგია მთლიანად გონებას, ყელს, გულმკერდს, ჩადის და აბლა საშოს მიდამოებში, ინტიმურ ზონებში, როგორ ავსებს, როგორც ჭურჭელი ახლა შენი სხეული ისეა მოწყობებული ამ ენერგიას და ისრუტავს, მაქსიმალურად ისრუტავს. Maximalurat isrutams. Da am dras, chadis tedzoebs avsebs, mukhlebs avsebs, pekhisterpebs avsebs. Da iam pesuebshits ki gadis dedamitsis shuagulshi. Chadis es energia atareb, gamtari khar. Tas surks. Da, თითქოს მალებიც კი გასწორდა და შეავსო და ამაღლდა და მთლიანად ეს მალები გასწორდა ერთმანეთის მიყულებით, კაპ-კაპ-კაპ, აი ესეც კი შეიგრძენი. თითქოს ხელიც კი მოგედო ესე უკან ვიღაცა ბეჭებზე მოგადო, თეთ გაიშალა ფილტვები და უფრო ღრმაც სუნთქვა დაიწყე. Რადგან ეხლა ისევა მთლიანად სხეული. Როგორც ერთი ჭურჭელი. Ჩვენ ხო ენერგიის მატარებელი ხალხი ვართ და ეს ენერგია ჩვენი წყაროა. რაც მეტი ენერგია, მეტად ჯამთელები ვართ, მეტად ლამაზები ვართ, მეტად მშვენიერები ვართ და ყველაფერი უფრო
ღმისაც დავმია და თითოეულ თქვენთაგან საქვს დომა აი ამ სიუხვის ენერგიის ნაკადთან და ეხა თითოეული წარმოვიდგინეთ რომ ყველა ესე ხელი-ხელი ჩაკიდებულები გავართ, რკალი გვაქვს ხელ-ხელ ჩაკიდებული, შეგიძლიათ რომ ხელიც არ ჩაკიდოთ და უბრალოდ ესე წრეზე დავდგეთ და ყველა თავის ენერგეტიკულ ნაკადშია, საკუთარ ენერგეტიკულ ნაკადში. ეხა ცოტა კიდე გავიწიოთ, იმიტომ რომ გვიერთდებიან ქალები და ფართოვდება ეს ჩვენი წრე და კიდევ უფრო მეტად ფართოვდება ჩვენი ენერგიის ნაკადი. იმიტომ რომ რამდენისთვისაც მზად ვართ, იმდენად ჩამოედინება და იმდენს ვხებულობთ. ყოველთვის ჩამოედინება, უბრალოდ ჩვენ გვავიწყდება ხოლმე სადღაცა სხვაგან ვართ და ეხლა უბრალოდ ვიხსნებით ჩვენი ნაკადისთვის და გვინდა რომ შევერწყოთ და მივიღოთ ეს ენერგია, შევივსოთ. და ეხლა როდესაც შეივსო მთლიანად მთელი ორგანოები, მუხლებიც, ტერფებიც, შეგრძნე შემოისუნთქვა და შეგრძნე რომ დედამიწის ენერგიაც ამოდის და გავსებს ახლა დაბლიდან ზევით ამოდის. ესე მძივი თითქოს და თან ცირკულირებს ორი მაცოცხლებელი და სასიცოცხლო ენერგია. შემქმნელი, შემოქმედი ენერგია. ის რაც კოსმოსშია, რაც იდეის დონეზე, არამატერიალურ დონეზეა და ის რაც მატერიალურ დონეზეა და რეალიზდება ხოლმე დედამიწაზე. აი ეს არის ეს ორი შემოქმედი ერთობლივად ქმნის სიცოცხლეს ფაქტიურად და ეხლა თითოეული ხარ თქვენ სასიცოცხლო ნაკადში. და ეხლა ყველა გრძნობს როგორ სხეული, როგორ ნელ-ნელა იტუმბება, გაჯერდა ამ ენერგიით, როგორც ესე ისრუტავს და როგორც მოწყურებული წყალი როგ წყურია, აი ესე ამდენად ივსება ეხლა მთელი სხეული შიგნით, ორგანო, თითოეული ორგანო. და დაიწყე ხა გაღიმება ფილტვებით, გულით და ამოისუნთქე და შეიგრძენი და დაინახე შენი გული როგორ გაიხსნა, როგორც ულამაზესი ყვავილი. მიეცი შენ თავს უფლება, რომ აი შენი სიყვარულის ყვავილი გაიხსნას და ისე ანათებდეს. და ეხა შეიგრძენი ეს სიყვარული შენი საკუთარი გულიდან, როგორც ჩაედინება და იწყებს შეერთებას აი ამ ორ ენერგიასთან და როგორ გავსებს შენი საკუთარი უპირობო სიყვარული. შენს სხეულს, სხეულის გარეთ, სხეულის ფარგლებს გარეთ გადმოდის აურას, ენერგეტიკას, როგორ ავსებს. კიდაიდება ხა. და თლიანად გადმოდის, გადმოედინება კანის ფორებიდან, სხეულის უჯრედებიდან. შიგნით დაიწყო სხეულის უჯრედებმა პატარ-პატარა მზე ყვავილების სახით გაცისკროვნება, განათება. და თითეული ეხლა მოხდით ჩანჩქერთან. და ეს უბრალოდ ჩანჩქერი არ არის, ეს არის მკურნალი ჩანჩქერი. შენს წარმოსახვაში დაინახე, როგორ წარმოგიდგება. სამი ჩანჩქერი, სამი ნაკადი ამ ჩანჩქერის წყაროს ჩამოედინება. ერთია ჯანმრთელობა, ერთი არის ახალგაზრდობა, მესამე სილამაზე. შეგიძლია ხა შეხვიდე ამ პირველად ჯანმრთელობის ჩანჩქერთან და დაიწყო შევსება, გაბავა. თუ სადმე დაინახავ, რომ სადღაც დალექილია შიგნიდან შავი წერტილებივით აი ამ ემოციურ ფონს, ამ ნეგატიურ ენერგიას, რა ადგილებშიც დაინახავ, აუცილებლად იგრძნობ, სად გაქვს გასაკურნებელი ადგილები და იქ მიუშვირეს ჩანჩქერი და აუცილებლად
განკურნავს, გაგათავისუფლებს და დაინახე, რომ თვითონ ჩანჩქერში როგორ ჩამოედინება ის ნეგატიური შავი დალექილი, რომელიც აღარც გახსოვდა, მაგრამ სხეულში მაინც ინახებოდა. სხეულის ნაწილში მაინც იყო სადღაცა ჩაჭედილი. და ის როგორ გაბანვა ხდება ამ სხეულის, როგორ ივსება ჯანმრთელობით, სუფთავდება შიგნიდან გარედან სხეული. დაყავი აქ რამოდენიმე წამი, რამდენი ხანც დაგჭირდება. შემდეგ გადადი მეორე ჩანჩქერთან, ახალგაზრდობის ჩანჩქერთან და დაიბანე და გაიწმინდე სულ. თუ რამეს ფიქრობდი საკუთარ თავზე, ასეთი აღარ ვარ, ყველაფრისგან აი ჩამოიბანე და ეს წყალი გასუფთავებს. შესაძლებელია ეს სამი ჩანჩქერი სულ სხვადასხვა ფერით წარმოგიდგეს და დაინახო. ეს ინდივიდუალური ხედვა, ვინ როგორ დაინახავს. შეივსე ახლა აი ამ წყალით. ჩამოირიცხე ის აზრები, რაც ჰქონდა საკუთარი თავის მიმართ. ცუდი, მხოლოდ კარგი დაიტოვე, მხოლოდ სიყვარული, მხოლოდ მიმღებლობა. შემდეგ გადადი მესამე ჩანჩქერთან, რომელიც სილამაზის ნაკადია და შედი ამ ჩანჩქერში და რომელი ადგილიც გინდა რომ გაილამაზო, როგორიც გინდა რომ ქონდეს, აი ისე დაინახე შენ ეს სხეული. აი შედი ამ ჩანჩქერში, შედიხარ და მინდა ესეთი სახე, მინდა ესეთი თმები და ჩამოგბანს და გიუმჯობესდება, უფრო გილამაზდება, უფრო ბრწყინვას იწყებს, უფრო გალამაზებს. ჯადოსნურია, ღვთაებრივია ეს ნაკადები. როგორიც გინდა შენ ის სხეული, ესე დაინახე ის თეძო წელი, ის ტაკო, მკერდი, ტუჩები, თვალები, როგორი არ ხარ შეზღუდული. ეს არის სილამაზის წყარო, რომელშიც შედიხარ და იხებ და აძლევ შენს თავს უფლებას, უფრო ლამაზად გამოიყურებო და უფრო მეტად მიმზიდველი იყო, უფრო მეტად მიმოსხველი იყო. და თან დაივსებს ეს სილამაზის ნაკადი შენს ლამაზ სხეულს და სხეული იწყებს კიდე უფრო გაბრწყინებას, განათებას. შეგიძლია ახლა გამოხვიდე ჩანჩქერიდან და ახლა ცოტა ხანი დაყავი ამ ადგილზე, მდელოზე და დაინახე, რომ დიდი ვებერთელა სფერო ჩამოდის კოსმოსიდან და ამ სფეროში გამჭვირვალე ოქროსფერ სფეროში აღმოჩნდება. ეს ოქროსფერი სფერო იწყებს შემოსვლას გონებიდან და გულმკერდის ზონაში და იწყებს ვიბრირებას სიყვარული. იავსებს, ავსებს მაქსიმალურად გულმკერდს ამ სიყვარულით და უკავშირდები მთლიანად სამყაროს. სფერო იზრდება, ანუ შენ სიყვარულიც იზრდება და შენ უბრალოდ ხდები სიყვარულის მაგნიტი. და ამბობ შენს თავის, შენთვის ჩურჩულით, მე მიყვარს ჩემი თავი, მე მიყვარს, ვუყვარ ვარ, სიყვარულის მაგნიტი ვარ.
მე მიყვარს ყველა ჩემი ემოცია და მზად ვარ გავუშვა ის ემოცია, რომელიც ხელს მიშლის, რომელიც დამანგრეველია და საზიანოა ჩემთვის, რაც მოჭარბებულია. მე ვთავისუფლდები აი აზრებისგან, ემოციებისგან, რაც ჩემს ხელზე ნეგატიურად აისახება ჩემს ცხოვრებაზე. შეიყვარე შენი ემოციები, შეიყვარე როგორიც არ უნდა იყოს, მიიღე და შემდეგ რაც მეტია გავუშვი, რაც დაგხავა, რაც აღარ გინდა. შეიგრძენიეს გულის კონკრეტის ცენტრი, როგორ იწყებს პულსაციას და როგორ ვიბრირებს სიყვარულს და ეს გულის ყვავილი კიდე უფრო გადაიფურჩქნა, კიდე უფრო აყვავდა და იქ გადაეხსნა მთლიანად სამყაროს. არ შეგეშინდეს გულის გახსნის, რომ ვინმე გულს გადკენს, ადამიანები რაღაცას ფიქრობ, არ ჩაკეტო არასოდეს. ეს ნიშნავს, რომ შენ სიყვარულზე უარს ამბო, შენ სიყვარულს კეტავ და ეს არასდროს გააკეთო. ყოველთვის გიყვარდეს შენი თავი და სამყარო, უფრო მეტად მოსიყვარულე გახდება. და ეხლა შეიგრძენ, როგორ ვიბრირებს ეს ენერგია და როგორ იწყებს ვიბრირებას ეს სიყვარულის ჰანგები, ეს სიყვარულის ვიბრაციები თსხეულს, თითქოს ხოლმე გაიზარდა, გადაიხსნა და დამშვიდდა. აღარ მიკრძალავენ სიყვარულს, ცხოვრები ამბობს, მაქვს უფლება მიყვარდეს ჩემი სხეული გარშემო, სიყვარულს ტრანსლირებენ, რომ თითოეული ადამიანის მოთხოვნილება, ეს ემოცია, ეს გრძნობა, ჩვენ მიკრძალავთ ხოლმე ჩვენს თავს, გონია რომ ამით თავს ვიცავთ სინამდვილეში, ამით საკუთარ ჯანმრთელობაზე, სიყვარულზე, სილამაზეზე, ახალგაზრდობაზე. რაღაც მომენტში უარს ვამბობთ ან ვაცოტავებთ. მაქსიმალურად გახსენით სიყვარულის ცენტრი და ისე რომ აი თვითონ შიგნით ჩაიღვინთო ეს სიყვარულის ენერგია მთლიანად და შიგნით მთელი სხეულის თეცხეული ავსოს, სხეულის უჯრედები, ჰორმონები, ორგანოები. ამით ჩვენ როგორც საწვავს, ისე ვაწოდით ჩვენ სხეულს, რომ უფრო ლამაზი იყოს, უფრო დიდხანს იცოცხლოს, უფრო ჯანსაღი იყოს. და ამ დროს აი ამ ენერგიების ცირკულირება ხდება ჩვენ სხეულში, ჩვენს ენერგეტიკაში. არ აქვს მნიშვნელობა როგორ შეძელი, როგორ დაინახე, როგორ გააკეთე. ის განკურნება მაინც მოხდა. რამდენისთვისაც მზად იყავი, ის მიიღე. რაცთვისაც მზად არ ხარ, უბრალოდ ვერ მიიღე. ამიტომ მოდუნდი და მიიღე მაქსიმალურად, რაც როგორც შეძელი. და როდესაც მიხვდები, რომ შეიხსე, გაიხსე, გაჯერდა შენი სხეული, დაიმოხტა, დაიტენა, ნელ-ნელა შეგიძლია დაიწყო გამოსვლა ფეხის თითები, ტერფები, ნელ-ნელა რო ათამაშო, რო შეიგრძნო აქ ხარ ეხლა ამ მომენტში და ეს ენერგია თანც გაქვს, როგორც საბანი, როგორც ტანისამოსი, როგორც ჩენი სხეული შენთან, ეს ეს ენერგია მუდამ თან დაქვება. შეგიძლია
შემდეგ აი ეს ენერგია რაც თქვათ შენ დაინახე ესე როგორც დიდი ებერთელა სფერო წარმოედგინე და სადაც გინდა თუ გულკერჩი გინდა თუ ბეჭებთან ფილტვებთან სადაც გინდა ყელთან იქ დაიდე და განკურნა საოცრებად ესე ხილად ძალიან ნელა სასია მოვნა და ეს ტკბილი სიზმარი, მაგრამ ცხადი, იმაზე ცხადი, ვიდრე ჩვენ ცხოვრებაში. ჩვენს ილუზიებს ხედავთ ხოლმე. აი ამ ლამაზი სასია მოვნა პროცესიდან გამოდი. და დამიწერეთ როგორ ხართ. რა დაინახეთ, რა იგრძენით. ძალიან კარგი და სასიამოვნო იყო. ძალიან მიხარია. ხაბერ როგორ ხარ? გული რო გაგიცვა ნიშნავს ენერგია გაიხსნა. რომ დამიწერეს ჩამეძინა ეს იყო უბრალოდ ქოცნობიერს მიანდეთ ეს სამუშაო, მაგრამ ნუ მეორედ მაინც მოусმინეთ რომ გააზრებულად იმუშაოთ და თქვენ თვითონ ან ფრიზელოთ და ქოცნობიერ მდგომარეობაში გააკეთეთ. გამოსულ არ მიდა და ძალიან კარგი. თავიდან გააკეთებ მე ეს ყოველდღურად რომ გააკეთოთ. ოხოხოხ როგორი ჩქეფარა და ლამაზები და ახალგაზრდები იქნებით. და დამშვიდებულები. თავი ის არის დამნიშნელოვანი რომ ჩვენ აქ ნაკადი შევქმენით, ის კურნალი შევქმენის ნაკადში იყავით ამდენი ხალი, ასე ვთქვათ, გაერთიანებული რო ესეც იყო. ხო. მე რამდენისთვისაც მზად იყავით, რეალურად ის ინფორმაცია მომდიოდა და ამიტომ რა თქმა უნდა ყველამ შეძელით აბსოლუტურად. ასე მგონი ახლიდან დავებადე. კი, აი ესეთი შეგრძნება, როდესაც არის, ეს ნიშნავს, რომ აი ნეგატიური ემოციებისგან გათავისუფდი და ხალისი დაგიბრუნდა. როდესაც გულის ენერგოცენტრი გავხსენით, ეს ყველაზე ძალიან ეფექტური სტრაფია და რა ვიცი, ძალიან მაგარი განკურნება საკუთარი სხეულის და აი ემოციური მდგომარეობის, ენერგეტიკური მდგომარეობის. ამიტომ ფიქრების მშვიდდება, სუფთავდება, იმიტომ რომ ემოციებისგან მის ემოციები აღარ გაწובה და აღარ გაწუხებს, რომ არც იგი ფიქრებით დამშვიდებული, კარგი და პოზიტიური ფიქრები, გონებაც გავასუფთავე. ხო, ყვავილის გადაშლის პროცესი იყო, გული როდესაც გახსენე. აი ეს ზუსტად
ძალიან დიდი მადლობა ზუსტად ასე კარგად რომ შეძელით ყოჩახ რომ აი ეს მდგომარეობა უნდა დაგეუფლოთ ზუსტად რომ ახლიდან დაიბადე როდესაც წანისგან აი ამ ემოციებისგან რომელიც იყო თქვა ჩაკერული თუ ჩაჭედილი როდესაც ამისგან თავისუფლდები ეს ეგრე ხალისი გიბრუნდება თქოს რაღაცა ლოდია მოიშორე dat sfana iratxe da sfa ferebshi ძალიან კარგი ყოჩა და ჩემ ლამაზე და ძირფასებო მე დაგემშვიდობებით მადლობა თქვენც ასეთი აქტიურობისთვის ასეთი ჩართულობისთვის და ყოველანი რომ ჩემთან ერთად იყავით ძალიან მიხარია ჩემ ლამაზე და მშვენიერებო მიგეღოთ ეს საკუთარი სხეული სასიკეთოდ განსაკურნად და საბედნიეროდ რაც კიდევ მნიშვნელოვანია. დროებით გემშვიდობებით და როგორც თქვა ეს ვიდეო ეს პრაქტიკა იქნება და შეგიძლიათ ყოველდღე გააკეთოთ ხოლმე ჩემგან საჩუქრად ეს ერთგვარი ბონუსი თან ძალიან კარგი ნაკადში ცოცხლად გაკეთებული ენერგია ჩადებული აგრეთ თქვენ თვითონაც მონაწილეობდით და ხედავთ და ძალიან ესე ძლიერი პრაქტიკაა ბუნებრივი და ნატურალური ასე ვთქვათ მადლობა ძირფასო მადლობა ძალიან კარგი ჩამოკარგება მიყვარხართ კოცნით და დროებით. თავარია ახლა ჩემი ტელეფონი გავთიშო ხოლმე, იმიტომ რომ მე ესე იცის ხოლმე, რომ ჩაგეძინა თიკო თავიდან გააკეთე არა უშოს კოცნები. შეიძლება ძალიან დაღლილი იყავი ან გადატვირთული და ძალიან მოდუნდა სხეული და უცბად გონება გაითიშა და კოცნობიერი მუშაობდა ამბერს, მაგრამ მაინც მივხვდებოდა მისე შეშეკიცხია, რომ შემდეგ გააკეთა თავიდან და გააცნობიერებულ და ფხიზო მდგომარეობაში იმუშაო. იმიტომ რომ მნიშვნელოვანია, როდესაც იაზრებ, რომ აი ამ ნაკაჩი ვარ, ჯამრთელი ვარ, ჯამრთელდები, ლამაზდები, ახალგაზრდავდები, ეს პროგრამები შენ თვითონაც გაიაზროს ერთგვარი პოზიტიური და ძალიან სასარგებლო ესეთი მიმართულება აქვს გონებას ამ დროს კაცნობიერს, რომ ამ მიმართულებით განეწყოს სხეული. და ზუსტად ასევე იქნება. ჩვენ ვაძლევთ მიმართულებას და ბრძანებას, ასე ვთქვათ, ჩვენ ვაძლევთ რა, თუ ვთქვათ სხეულს ეტყვი, რომ არ იყო ესეთი, ვთქვათ, ასე ვთქვათ, აღარ მინდა მოკლედ ნეგატივზე ვილაპარაკო, ყველაფერმა კარგად ჩაიარა და სხვა დროს სხვა თემით შევხვდებით, კოცნით. აბა, ჩემო ლამაზებო, კიდევ უფრო გალამაზდით.